მშვიდობა ძვირფასო ტელემაყურებლებო. ჩვენ კვლავ გიწევთ ერთსულოვნების სალონში. დღეს ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. ეს გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ერისთვის, ჩვენი ეკლესიის დოგმატურ პოლემიკური კრებული დოგმატიკონი, რომლის მნიშვნელობა სამწუხაროდ ჯერ კიდევ სათანადოდ შეფასებული არ არის თანამედროვე ჩვენი საზოგადოების მიერ. და სწორედ აი ამ მიზნით ჩვენ დღეს მოვიწვიეთ ჩვენთან სასაუბროთ ბატონი ედიშერ ჭელიძე, ფილოლოგიისა და თეოლოგიის დოქტორი, თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის დოგმატიკისა და პატროლოგიის კათედრის გამგე, ბატონი გიორგი კუბლაშვილი, რომელიც გახლავთ თბილისის სასულიერო აკადემიის დიპლომატი, რომელიც დიპლომს სწორედ აი ამ საკითხზე იცავს, ქალბატონი მაია რაფავა, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის წამყვანი სპეციალისტი, პროფესორი და ქალბატონი ნანა ჩიკვატია, ამავე ცენტრის თანამშრომელი, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი. გადაცემას უძღვება დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე. მე მადლობა მინდა გითხრათ თქვენ მობრძანებისთვის და თავიდანვე რომ ჩვენი მაყურებელი დავაინტერესოთ და ჩვენი დღევანდელი გადაცემის ასე ვთქვათ არსში შევიყვანოთ. მე მინდა გავიხსენო ქალბატონო მაია თქვენ მიერ ნათქვამი სიტყვები, თქვენი შეფასება დოგმატიკონის და აი ამ კრებულისა, როდესაც თქვენ ბრძანეთ რომ აი ამ კრებულს საქართველოსთვის, ქართველი ერისთვის ქართლის ცხოვრებაზე არანაკლები მნიშვნელობა აქვს. რა გახდა საფუძველი იმისა, რომ თქვენ ამგვარი დასკვნა გაკეთებინათ? დიდი მადლობა მამა ზურაბ მოწვევისათვის და რომ მოგვეცა საშუალება გამოვთქვათ ჩვენი აზრები, ჩვენი შეხედულება აი იმ უნიკალურ ძეგლთან დაკავშირებით, რომელსაც წარმოადგენს არსენ იყალთოელის დოგმატიკონი. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ მიუხედავად იმისა, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თითქმის 3 თაობა სწავლობდა და იკვლევდა დოგმატიკონს, რომელსაც წარმოვადგენ მე უფროსი თაობის წარმოადგენელი ვარ, აგერცხედან საშუალო თაობის წარმოადგენელი და ბოლოს სულ დამწყები ახალგაზრდა სპეციალისტი, დიპლომატი. და მიუხედავად აგრეთვე იმისა, რომ დოგმატიკონის ცალკეული თხზულება გამოქვეყნებულია, მაინც აი ამ კრებულის მნიშვნელობა, ამ წიგნის, ეპოქალური წიგნის მნიშვნელობა არ არის სათანადოდ მისული ქართველ მკითხველ საზოგადოებამდე. ეს მაშინ, როცა უცხოეთში საოცარი დაინტერესება ამ კრებულით. იმდენად, რომ რამდენიმე უცხოელი მკვლევარი უტიე ბერნარუტიე, ჟან-პიერ მაე, ბელგიელი დეკლერკი, ქართველოლოგები, რომლებიც იკვლევენ სათანადო ბერძნულ ტექსტებს და არა მარტო დასავლეთ ევროპელები, რუსეთის სასულიერო აკადემია, რომელიც სწავლობს სასულიერო სლავურად თარგმნილ ტექსტებს, გვერდს ვერ აუვლიან ამ ქართულ თარგმანებს. იმდენად არიან დაინტერესებული ქართული თარგმანებით, რომ რამდენიმე წლის წინ მოგმართეს ჩვენ, რომ მიგვეწოდებინა ქართული ტექსტი მათთვის. და მართლაც ერთობლივი თანამშრომლობით მოსკოვში გამოქვეყნდა სლავურ თარგმანთან ერთად ქართული თარგმანის ტექსტიც. ასე რომ დაინტერესება მეცნიერთა წრეებში, სასულიერო მოღვაწეთა ვიწრო წრეში ძალიან დიდია, მაგრამ ფართო საზოგადოებას საერთოდ არავითარი ინფორმაცია არ აქვს ამ ძეგლთან დაკავშირებით, მაშინ, როდესაც თუ პარალელების გავლება შეიძლება, მე როგორც ამ ძეგლზე თავიდანვე მომუშავე სპეციალისტი, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ შეიძლება გავუტოლოთ ქართლის ცხოვრებას. ქართლის ცხოვრება შუა საუკუნეების საქართველოს სახელმწიფოებრივ, საზოგადოებრივი ცხოვრების მატიანია და უნიკალური მატიანია. აი დოგმატიკონი აი იმ საუკუნეების და იმ საზოგადოების შინაგანი, სულიერ სარწმუნოებრივი, სააზროვნო, მსოფლმხედველობრივი ცხოვრების ზუსტი გამოხატულებაა. ეხლა შეიძლება დაისვას კითხვა, კი, მაგრამ ეს ძეგლი ხომ ნათარგმნი თხზულებების კრებულია და რა შუაშია ქართულ სინამდვილესთან. ამაზე პასუხი შემდეგი შეიძლება გავცეთ. თუ გადავხედავთ კრებულის შედგენილობას, თემატიკას,
რა თხზულებებია შერჩეული არსენი ყავთოელის მიერ, რომელი საუკუნის ბერძენი ავტორები და რა თხზულებებია შიგ შეტანილი, ადვილად გაკეთდება დასკვნა იმ ტენდენციებზე, იმ მიმართულებებზე, რაც ამოძრავებდა იმდროინდელ ქართულ საზოგადოებრიობას. აი თუ სახელმწიფოებრივად გაერთიანებულ საქართველოს სჭირდებოდა, აი სწორედ სულიერად ინტელექტუალურ სფეროში სჭირდებოდა ის, რაც ამ წიგნშია ასახული. ესე იგი რა? მართლმადიდებლური სარწმუნოების მოძღვრების ჭეშმარიტების დასაბუთება და ეს არა ისე როგორც წმინდა წერილითა და ლიტურგიკულ ჰაგიოგრაფიული ძეგლებით მარტივი ენით იყო გადმოცემული, არამედ უკვე სულ სხვა დონეზე აყვანილი. იცით, აი ეს დოგმები სარწმუნოებრივი უნდა მიეწოდებინათ მკითხველი საზოგადოებისათვის ბერძნული, ანტიკური, არისტოტელეს ტერმინოლოგიაზე გამყარებული, ლოგიკური ტერმინოლოგიით გამტკიცებული და დასაბუთებული ჭეშმარიტება. ამიტომ წმენას აი ამ ამ თხზულებების მიხედვით ძალზე ადვილად შეუერთდა ცოდნა, მეცნიერება, გაერთიანდა, მოხდა სულ სხვა საფეხურია უკვე წინა ათონის სკოლამდელი და ათონის სკოლის ქართულის ათონის სკოლის მოძღვრებასთან შედარებით. და მეორე აი ამ ქრისტიანულ მართლმადიდებულ სარწმუნოებას იმ გაერთიანებულ ქართულ სახელმწიფოში დავით აღმაშენებელი რო ედგა სათავეში და შემდეგ სხვანი და სხვანი სჭირდებოდა იდეოლოგიურადაც დასაბუთებული მოძღვრება, რომ გამკლავებოდა მის გარშემო ყოფ უცხო კონფესიების მატარებელ ერებს. აი ეს დოგმატიკის, ჭეშმარიტი დოგმატიკის დასაბუთება და შესაბამისი პოლემიკური ძეგლების შერჩევა სწორედ იმ პრინციპებით, იმ მოტივებით არის და ჩანს, როგორც ეს კვლევამ გამოავლინა შერჩეული არსენი ყავთოელის მიერ, რაც იმდროინდელ საქართველოს სჭირდებოდა. ქალბატონმა მაიამ მოხაზა პრობლემატიკა, რაც დოგმატიკონს უკავშირდება. ავტორადაც შეგვიძლია ვთქვათ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძველად შედგენა, თარგმნა და შედგენა ავტორობას გულისხმობდა და დღესაც ასე უნდა იყოს, რა თქმა უნდა, იმ შინაარსით, რაც თუნდაც თარგმნაში ჩაიდებოდა, აქ იყო შეიძლება ნაწილობრივ, რომ აი თარგმანებია და დაუშვათ ქართულ ძეგლებად რა გაგებით შეიძლება და საქართველოში ქართული აზრის ისტორიასთან დაკავშირებით როგორ შეგვიძლია ჩვენ ეს აღვიქვათ. თარგმნელობითი პრინციპი რა შინაარსს ატარებს, ეს ყველაზე უფრო ღრმად, მე რაც ვიცი ყოველ შემთხვევაში წმინდა გიორგი მთაწმიდელმა გამოთქვა, როდესაც მან ბასილ დიდის ევსტათეთა ეთარნა და მას ბოლოში მიაწერა, რომ ვინც ამას გადაწერთო, რომელნი ამას წიგნზე გადასწერდეთ, არაესრეთ დასწერდეთ, ვითარმცა ცოდვილი ხელი ჩემი თარგმნიდა და ნუსხვიდა. არამედ ესრეთ გადასწერდეთ, ვითარმცა ახლა დაღეწერა წმინდა საბასილისო. ანუ ის სულიერი ხედვა იყო, რომ ორიგინალის ავტორი, როგორც ჭეშმარიტად ცხოვილი და ცოცხალი, ის მოღვაწეობს მასთან ერთად, თარგმნელი არა, ასე ვთქვათ, მექანიკური პროცესის აღსრულებელი და თარგმნელი ყოველთვის პირდაპირ გაგებით თანაავტორია, რაც ზოგჯერ ხორჩესმული იყო, თუნდაც წმინდა ექვთიმე მთაწმიდელის მაგალითზე და სხვა. რაც შეეხება კონკრეტულად არსენი ყავთოელის ნამოღვაწარს, რასაც დოგმატიკონი ეწოდება და ამას შეიძლება მე შემდეგაც მივუბრუნდეთ, თავად ამ ძეგლის მნიშვნელობა სახელწოდებაშივეა გამოკვეთილი. ძეგლი, რომელსაც დოგმატიკონი ეწოდება, ერისთვის თუ ეროვნული გაგებით ვიტყვით, საეკლესიო ისტორიისთვის აბსოლუტურად იმავე მნიშვნელობის მატარებელია, რისაც საზოგადოდ ჭეშმარიტ მოძღვრებაში და ეკლესიის ისტორიაში დოგმატიკა. დოგმატიკა ის გვირგვინი საეკლესიო მოღვაწეობისა, ის მწვერვალი, რომლითაც აბსოლუტურად ყველაფერს მნიშვნელობა ეძლევა. საკმარისია დოგმატური უცდომელობა რაიმე სახეობას გნებავთ ქრისტიანული მოღვაწეობისას, ან საკუთრივ მსახურებითი მოღვაწეობისას, ერში მოაკლდეს დოგმატური უცდომელობა, რომ ის აბსოლუტურად კარგავს მნიშვნელობას თავად დოგმატური და საეკლესიო გაგებით. ეს იქნება მარტვილური ხვედრი, ეს იქნება ასკეტური მოღვაწეობა, ეს იქნება მწიგნობრული მოღვაწეობა თუ სხვა, აბსოლუტურად ყველაფერი არა მხოლოდ მნიშვნელობას კარგავს, პირიქით წარწმენის გზაზე დგება, თუ მას დოგმატური უცდომელობა მოაკლდება. ამიტომ ითვლება დოგმატიკა საზოგადოოდ გვირგვინად საეკლესიო მოღვაწეობისა, დაუცხრომელი დამაშრალობა ეკლესიის მამებმა რაშიც აჩვენეს და საუკუნეთა მანძილზე მთელი ეს მონაპოვარი
მართლმადიდებელი ეკლესიისა, რაც მე-8 საუკუნის შუა წლებში პირველად წმინდა იოანე დამასკელმა თავის სწორუპოვარ დოგმატურ სახელმძღვანელოში შეაჯამა, ანალოგიური ღვაწლი გასწია თარგმანების სახით მე-11 საუკუნის მიწურულს და მე-12 საუკუნის დამდეგს წმინდა არსენი ყალთველმა, რომელმაც მთელი ეს საუნჯე, დოგმატური საუნჯე, როგორც გვირგვინი და ერთადერთი სხვადასხვამყოფელობითი სულიერი რამ ძალა, ასეთ საუნჯეთ ჩვენ მოგვიმუშაკა, პირდაპირ შეიძლება ითქვას, რითაც აი ამ დოგმატიკის ამკრებული შედგენით და ამკრებული ჩვენდამი დატოვებით, არსენი ყალთველმა პარალელს თუ გავავლებთ, ზედმიწევნით იგივე სულიერი ღვაწლი გასწია ღვთის წინაშე, რაც მაგალითად ბერძნულ და სხვა ენებზე საყოველთაო ცნობილმა ძეგლმა, რომელსაც მართლმადიდებლობის სინოდიკონი ეწოდება, მე-7 მსოფლიო კრების დოგმატურმა დანართმა, რომელსაც მართლმადიდებლობის სინოდიკონი ეწოდება და რომლის მნიშვნელობა თუნდაც თანამედროვე საქართველოში კიდევ უფრო ცხადი გახდება ბოლო რამდენიმე წლის შემდეგ, იმიტომ რომ ეს ძეგლი თავის დროზე ყოველთვის ლიტურგიკული ძეგლი იყო, დიდ მარხვის პირველ კვირიაკეს მართლმადიდებლობის ემზე იკითხებოდა ტრიოდიონში მარხვაში შედიოდა ამ გაგებით ვეითარნა თავის დროზე ექვთიმეთაწმიდელისგან, მაგრამ ეს ძეგლი არის თანამედროვე მართლმადიდებლობის სინოდიკონზე მოგახსენებთ თავის თავში გამაერთიანებელი ყველა დოგმატური და ანტიერეტიკული საეკლესიო განჩინებისა დაწყებული ჯერ მსოფლიო კრებებით და დაგვირგვინებული წმინდა გრიგოლ პალამას მოღვაწეობით მთელი ეპოქალური გაერთიანება ჭეშმარიტი სწავლებისა. არსენი ყალთველმა მხოლოდ ის ძეგლები შემოკრიბა ამ ძეგლში, რომელთა დასკვნებსაც გამოკვეთილად დოგმატური ღირებულება აქვს და მთლიანად მთელი კრებულის მნიშვნელობა იმ ერთ-ერთ ძეგლზე მისგან დართულ ანდერძში, აი მთელი კრებულის მნიშვნელობა იმავე ანდერძით შეიძლება წარმოჩნდეს, როდესაც პირველ ძეგლს დოგმატიკონისას როგორც მნიშვნელობით ამ კუთხით ყველაზე გამორჩეულს დოგმატური მიზანდასახულობით, მან თვითონ არსენი ყალთველმა ბოლოში ამგვარი შეფასება მისცა, ესაა კერძო წმინდა ანასტაზი სინელის სახელწოდებითაც გამორჩეული წინამძღვარი, რომ ეს ჭეშმარიტად წინამძღვარი ეკლესიისა, რატომ? იმიტომ რომ ესაა ის ძეგლი, რომლის და ესაა ის თვალი, რითაც ხედავს ეკლესია, ესაა ის ბაგე, რითაც მეტყველებს ეკლესია, ესაა ის სასმენელი, რითაც ისმეს ეკლესია, ესაა ის საყნოსელი, რითაც იყნოსავს ეკლესია, კეთილსურნელებას მადლისას და ესაა ის ისარი, რითაც ეკლესია განგმირავს გესლიანთა მხეცთა სიბოროტესა. ეს მან წინამძღვარს დაურთო, მაგრამ მთელი დოგმატიკონი ამგვარი გახლავთ, ესაა დოგმატიკონის სულიერი რაობა, გამოკვეთილი მნიშვნელობა იმ გაუკუღმართებულ და ცხონების გზიდან გადამდრეგ სწავლებათა აღმოსაფხრელად, რაც ყოველთვის იყო არა მხოლოდ მე-12 საუკუნეში, რაც სამწუხაროდ ვიდრე ეს ყოფა გრძელდება, კვლავ შენარჩუნებულია დღესაც გახლავთ და დღესაც დოგმატიკონის მნიშვნელობა არანაკლებ თუ ამ ტერმინს გამოვიყენებთ აქტუალურია, როგორც თავის დროზე იყო. ნებისმიერი ის წვალებლობა, რაც ამომწურავად ძირფესვიანად არის ხილებული და დაგმობილი ამ ძეგლში, იქნება ეს ნესტორიანიზმი და მისი ქვესახეობანი, მონოფიზიტობა და მისი ქვესახეობანი, ორიგენიზმის ცალკეული გამოვლენებანი, ანტიკათოლიკური პირველი ძეგლი ამ მასშია და სხვა და სხვა, აი ეს ყველაფერი დღესაც კვლავ აქტუალურია, დღეს კიდევ მეტად აქტუალურია, იმიტომ რომ ეს შტრიხები, აი ეს წვალებლური გაუკუღმართებანი სამწუხაროდ გარეგნულად მართლმადიდებელ მრევლშიც ძალიან მკვეთრად იჩენს თავს, იმიტომ რომ ადამიანს თავის სარწმუნოება არ გაუზომავს. მას არ აქვს, აი როგორც ჩვენ ერთ-ერთ გადაცემაში ბერმონაზნობაზე ვსაუბრობდი, არ არის რაღაც დღეს საზომი, რომ გაზომო და ხშირად პირადი ინიციატივით იწყებ რაღაცას. ადამიანი ხშირად სარწმუნოებას ეძლევა, მას არ გაუზომავს თავისი რწმენის მართებულობა, არის თუ არა ეს ჭეშმარიტი ქალკედონიზმი, თუ ეს არის რაღაც სრულ დიოპიტიზება ნესტორიანიზმისა, თუ ეს არის სრულ აღსარებლობა ერთპიროვნებისა, მონოფიზიტობისა და სხვა. ეს არის საზომი სარწმუნოებისა, ჩვენ ასე შეგვიძლია ვთქვათ, დოგმატიკონი ეს კრებული უკლებლივ ყველა ოდნავ მაინც მნიშვნელობის მქონე გაუკუღმართებასთან დაკავშირებით. თუ დავეუფლებით ჩვენ ამ ძეგლს, თუ შევისწავლით, თუ დავამკვიდრებთ სასწავლებელში, რომ შეისწავლებოდეს ეს ძეგლი, როგორც სისტემური კურსი მაცხოვნებელი მოძღვრების დოგმატური ფორმულირებისა, ყველა აი ისარს და გესლს თავიდან განვირიდებთ და ჩვენ შევძლებთ ჩვენს თავში შევამოწმოთ სარწმუნება, ვართ კი მართლაც მართლმადიდებელნი, როგორც ამას ჩვენ ფიქრობთ, თითქოს წამდა გონია ასეა თუ რომელიღაც სარწმუნოების გესლით ვართ, იმდენად მოწამული, რომ ეს ვერ გაგვიცნობიერებია. ასე რომ ეს გახლავთ საზომი სარწმუნოებისა, იყო ყოველთვის დღესაც უეჭველად და ამიტომ ის ღვაწლი, რაც ამ ძეგლის ტექსტობრივი გამოცემასთან დაკავშირებით არის განხორციელებული, ესაა უაღრესად დასაფასებელი და რა თქმა უნდა ხელშესაწყობი და ყველანაირად ეს საქმე ბოლომდე უნდა იქნეს მიყვანილი.
ალბათ ნანა, აი ამ კრებულის ბერძნული დედანი მიკვლეული არ არის. ორიოდე სიტყვით თვითონ კრებულებთან დაკავშირებით. ეს თარგმნა, როგორც უკვე ითქვა, არსენ იყალთოელმა და ჩვენამდე მოაღწია 23 კრებულმა. 23 კრებული, ანუ ესე იგი არსენის სეული ავტოგრაფიდან, ვიდრე მე-19 საუკუნის 23 ნუსხა, სრული კრებული მე-19 საუკუნის ჩათვლით იწერებოდა. ეს მეტყველებს იმაზე, რაოდენ პოპულარული იყო ძველად დოგმატიკონი. დოგმატიკონის ნუსხა გადაუწერინებია ანტონ კათალიკოს და კომენტარები დაურთავს საკუთარი. დოგმატიკონი სულხან-საბა ორბელიანით დაინტერესებულა დოგმატიკონით. ეხლა იყო ბერძნულში ასეთი მოდელი და პირდაპირ გადაიღო არსენ იყალთოელმა თუ არა ეს მკითხეთ. უთვალსაჩინო ეს მკვლევარი ქართული მწერლობისა კორნელი კეკელიძე წერს, რომ მსგავსი შედგენილობის კრებული ბერძნულმა მწერლობამ არ იცის და რომ შედგენის ინიციატივა ეკუთვნის თვითონ არსენ იყალთოელს. უცხოელმა მეცნიერებმა ქალბატონო მაიამ ბრძანა რომ დაინტერესდნენ და ერთ-ერთმა ბერნარუტიემ ათონში ვატოპედის მონასტერში ნახა ხელნაწერი გადაწერილი მე-12-მე-13 საუკუნეებში და ის იცნობს ამ ჩვენი დოგმატიკონის ნუსხებიდან ერთ-ერთ ყველაზე ძველს მე-12 საუკუნეში გადაწერილს. ამას შეადარა და მსგავსება აღმოაჩინა. 70-ზე მეტი თხზულება არის ქართულ კრებულში და იქ 15 აღმოჩნდა მხოლოდ მსგავსი. ბატონმა ედიშერმა ბრძანა რომ მისი მეთაური თხზულება არის წინამძღვარი, რომელზედაც იმდენად ამოწურავად ილაპარაკა და ვიტყოდი რომ ეს არსენის თარგმანი შესრულებულია ელინოფილური მეთოდით. არსენის ზედმიწევნით გულმოდგინედ თარგმნის დედანს. არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ჩვენი მაყურებლის ელინოფილური მეთოდი რაც მანამდე არსებობდა ათონის ლიტერატურული სკოლა და თარგმანი იყო ორიენტირებული მკითხველზე. ვინაიდან ქართველი მკითხველი მაშინ არ იყო განებივრებული სასულიერო მწერლობით და მათ ესაჭიროებოდათ თავისუფალი თარგმანი მათი გონებისთვის ადვილად აღსაქმელი და ასეთ კრებულებს აწოდებდნენ ათონელი მამები ქართველებს. მაგრამ შემდეგ უკვე, როდესაც ელინოფილები მოვიდნენ, ქართველიერი უკვე კარგად იყო გაწაფული და ეხლა უკვე მკითხველზე ორიენტირება კი არ იყო საჭირო, არამედ თვითონ ბერძნულ დედანზე ორიენტირება, იმიტომ რომ მკითხველი საკმაოდ გაწაფული იყო. ბერძნულ დედანთან მაქსიმალური მაქსიმალური სიზუსტე. არის ხოლმე დაფიქსირებული შემთხვევა, როდესაც არსენი შეიძლება არ ეთანხმებოდეს დედანში გამოთქმულ აზრს, მაგრამ არამც და არამც საკუთარ თავს არ აძლევს უფლებას, რომ დედანში ჩაერიოს. როგორ იქცევა ამ შემთხვევაში? იქვე უკეთებს მინაწერს და მინაწერში ამბობს თუ როგორ უნდა იყოს ეს, როგორ მიაჩნია მას საჭიროდ. აგრეთვე არსენი აღნიშნავს იმასაც, რომ ქართული ენა და ბერძნული ბუნებრივია განსხვავდება ერთმანეთისგან და აი ასეთი გულდასმითი ზუსტი თარგმანი ზოგჯერ იწვევდა ხოლმე აზრის გაბუნდოვანებას. დიახ, აი ამას აღნიშნავს, რომ თუ რამე სიდუხჭირე შესდგამს ჩემს თარგმანსო, ეს იმიტომ რომ ის დედანთან დედნის მიმართ ერთგულებას იჩენდა და ამიტომ აკეთებდა. არის განსაკუთრებით ხელოვნური ფორმები. დიახ, აი ესეთი ფორმებიც არის. მაგრამ რადგანაც ის თვლიდა რომ დედათა მაქსიმალური სიახლოვე უნდა ყოფილიყო და სიზუსტე, ამიტომ ამ კომპრომისზე მიდიოდა. დიახ, ამ კომპრომისზე მიდიოდა. და არსენი ამბობს, რომ თუ რამე სიდუხჭირე შესდგამსო, სიტყვასიტყვით ამბობს ასე, ეს იმიტომ რომ ბერძნულს გულდას ზედმიწევნით თარგმნიდა. დოგმატიკონი და არა ქართული ენისა დაშვენებისა ვერ მეცნიერებისგან, რა ის რო არ ვიცოდი ქართული ენის მშვენება. ქართულში დოგმატიკონში დაცულია ტექსტები, რომლის ბერძნული დედანი დაკარგულია. ასევე არის ხოლმე შემთხვევები, რომ ბერძნული ტექსტი გამოცემულია, მაგრამ გამოცემულია გვიანდელი ხელნაწერების მიხედვით, იმიტომ რომ ადრინდელი დაკარგულია და ქართულს შემოუნახავს უძველესი რედაქციები. და თუ გავითვალისწინებთ, აი, რაზეც ვილაპარაკეთ უკვე არსენის თარგმნელობით მეთოდს, შეგვიძლია ვთქვათ თამამად, რომ აი ამ ძეგლებს აქვს ორიგინალის მნიშვნელობა, თუნდაც მარტო ამ კუთხით. ამ საკითხს კიდე მივუბრუნდებით, რთული თემი დაინტერესდით და მნიშვნელოვანი ჩვენი ერისთვის მნიშვნელოვანი თემით და
ასევე სიხარული იმითაცაა გამოწვეული, რომ ახალგაზრდებს აინტერესებს ეს საკითხი. ძალიან მნიშვნელოვანი კრებულია თავი საუბრობდა თვითონ ის თხზულებებით, რომელიც მასშია დაცული, ალბათ მე რაზეც მუშაობ, ეს წმინდა იოანე დამასკელის იაკობით და წვალებლობის წინააღმდეგ. იაკობიტები ერთ-ერთი მონოფილისტური დაჯგუფება, მაგრამ როგორც ზოგადად წმინდანების ახასიათებად იოანე დამასკელის არ საუბრობს კონკრეტულად იმ ასე ვთქვათ მეორე ხარისხოვან განსხვავებებზე, რაც შეიძლება მშიდა ჯგუფებს შორის არსებობდეს იაკობიტებს და სხვა მონოფილისტებს შორის. საუბრობს იმ არსებობაზე, ვთქვათ, რაც განასხვავებს და რატომაც არის სრულსწავლება მონოფილისტური სწავლება და რაც არის არსებითი და როდესაც ვთქვათ სასულიერო აკადემიაში სწავლობდით დოგმატიკას, პათოლოგიას, სხვა საგნებს, რა თქმა უნდა საინტერესო იყო თვითონ მართლმადიდებლური სწავლების პროგრამად შესწავლა. და ასოებს ცოდნა თვითონ მართლმადიდებლური სწავლების ცოდნა. ამისთვის საუკეთესო საშუალება არის სწორედ ეს კრებული, ვისაც დოგმატიკა აინტერესებს. იოანე დამასკელის ზოგადად ახასიათებს აბსოლუტურად ამომწურავად გამოკვლევა თითოეული საკითხისა, რაც ეხება, ვთქვათ, ამ შემთხვევაში მონოფილისტების შესახებ შეიძლება თვითონ მონოფილისტებსაც არ ეფიქრათ ყველა იმ არგუმენტის შესახებ, რაც მათი ამ სწავლებიდან გამომდინარეობს და რასაც ასახელებს წმინდა იოანე დამასკელი, შემდეგ რასაც განუმარტავს მათ, განაგიქებს მათ სწავლებას და ვთქვათ, ასეთ საღვთისმეტყველებით დაინტერესებული ადამიანისთვის ზოგადად მკითხველისთვის, მრევლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტებია დაცული ამ კრებულში. ამიტომ დაინტერესების მიზეზი ეს იყო. გავცნობოდი უფრო ხმად თვითონ იმ ძეგლებს, რაც დაცულია და რაც არ არის ჯერჯერობით გამოცემული. ამაო თუ შეიძლება დაუმატებ გიორგის ნათქვამს მისი დაინტერესების შედეგებზე. თვითონ ეტყობა რიდით მოერიდა ეთქვა, მაგრამ მე განვაცხადებ. აი როცა მან დამუშავა ეს ტექსტი, ერთ-ერთი ტექსტი დოგმატიკონიდან და მანახა ძველი ქართული თარგმანი არსენი ყალთოელისა თავისი სქოლიოთი. აქეთ ბერძნული ტექსტი კრიტიკულად გამოცემული კოტერის მიერ. აქეთ საკუთარი თარგმანი, ახალ ქართულზე გაკეთებული თარგმანი და როცა ბერძნული და ქართული ერთმანეთს შეუდარა, მან შეამჩნია ადარებს კიდევ პატროლოგია გრეკაში, სხვა ბერძნულ ბერძნულიდან თარგმნა? ძველი ბერძნულიდან ახალ ქართულზე და აი ამ ტექსტობრივი შედარებების დროს შენიშნა, რომ კოტერის კრიტიკულად გამოცემულ ბერძნულ ტექსტში არის არამართებული ფორმები, რომლებიც სწორდება სწორედ არსენი ყალთოელის ქართული თარგმანის მიხედვით. ასე რომ გიორგის სახით ნამდვილად დოგმატიკონს ეყოლება შესანიშნავი კვლევარი. დოგმატიკონის სწორედ ორი მნიშვნელოვანი მხარე გამოიყოფა დოგმატიკონის შეფასებისას. ჯერ ერთი, დოგმატიკონში დაცულია თხზულებები, რომლებიც ბერძნულ სამყაროში დღეს გამქრალია. ერთ ნიმუშს დაგისახელებთ, მე თვითონ პირადად მუშაობდი ამაზე. მე-11 საუკუნის ბერძენი ავტორია ნიკიტა სტითატი და მისი ბერძნული ტექსტები ფრანგული თარგმანით გამოქვეყნებულია საფრანგეთში დაროზესის მიერ. აღმოჩნდა ერთი ტექსტში მინიშნება, რომ არსებობს 8 ეპისტოლეა ბერძნულში და არსებობს თურმე 9, მე-9 ეპისტოლეც არსებობს. და ფრანგმა მკვლევარმა ვერსად ვერ მიაგნო ამ მე-9 ეპისტოლეს და შენიშვნა გააკეთა, რომ არ ვიცით, ვერ მივაკლევთ, რომელი ეპისტოლე იგულისხმება ამ ტექსტში, იმიტომ რომ არ ჩანს ბერძნულ ხელნაწერებში. საბედნიეროდ ის დაკარგული, ბერძნულად დაკარგული მე-9 ეპისტოლე დადასტურდა არსენი ყალთოელის დოგმატიკონში 8 ეპისტოლესთან ერთად შეკრულია ეს მე-9 ეპისტოლეც. ეს ერთი ნიმუში. მეორე ნიმუში აი ასე დაკარგული ძეგლისა და დაკარგული ძეგლის კი არა, სხვა ავტორის სახელით იცნობს ბერძნული სამყარო ძეგლს. ეს გახავთ ერთადერთი პირველი ქართულ სამყაროში ანტილათინური თხზულება, რომელიც ბერძნულ სამყაროში მიეწერება, თურმე ბერძნულ ხელნაწერებში დიდხანს ეძებდნენ უცხოელი მკვლევარი და ბოლოს რუსეთში მიაკვლეს და ეკუთვნის ვინმე იოანე იერუსალიმელ პატრიარქს, იოანე მერვეს. მე-13 საუკუნის ბერძნული ხელნაწერებით ავტორი არის იოანე იერუსალიმელი. ამ დროს მე-11 საუკუნის მიწურულს თარგმნილ და შედგენილ დოგმატიკონში მე-11 საუკუნის
მიწურულ შედგენილ კრებულში ეს ტექსტი დადასტურდება და მისი ავტორი არა იოანე, არამედ ევსტრატი ნიკიელი და ყველა მონაცემის მიხედვით სწორედ მართლდება არსენი ყავთოელის დოგმატიკონის ჩვენება, რომ რეალური მისი ავტორი არის ევსტრატი ნიკიელი და არა იოანე იერუსალიმელი. აი ასეთი რამდენიმე შეხვედრა დაზრდურდება დოგმატიკონში. ის რაც დაკარგულია და შევსებულია დოგმატიკონით, ამის გარდა დოგმატიკონის ტექსტების ნიშნულობა ყოველ შემთხვევაში ჩემი მიერ შესწავლილი ტექსტების მიხედვით მდგომარეობს იმაში, რომ ქართულ თარგმანში გაცილებით ადრინდელი საფეხურია წარმოდგენილი ავტორისეული ტექსტისა, ესე იგი არქეტიპია, ვიდრე ის დაცულია გვიანდელ ბერძნულ ხელნაწერებში. თუნდაც ეს ორი მომენტი, რომ არ არის და აქ არის და იქ არის გვიანდელი მონაცემები ბერძნულში და ქართულში უფრო ადრინდელი დასტურდება, საკმარისია გავსაზღვროთ რა მნიშვნელობა აქვს დოგმატიკონს. ბატონო ედიშერ, რა დანიშნულება ჰქონდა დოგმატიკოს? ეს იყო სახელმძღვანელო იმდროინდელი ეკლესიისთვის თუ რაიმე კიდე სხვა დანიშნულება ჰქონდა? არსენი ყალთულის აქვს აბსოლუტურად გამოკვეთილი მიზანდასახულობა. აიღოს პირადი პასუხისმგებლობა ქართულ ენაზე დოგმატური ძეგლების სრული კორპუსის შექმნისა ყველა მნიშვნელოვან გაუკუღმართებასთან დაკავშირებით. მეცნიერულ ველზე ასე ვთქვათ არის გარკვეული პაექრობანი ეს ძეგლი არის თუ არა მის თარგმანი მეორე ძეგლი. ერთი რამ ჩვენ შეგვიძლია აბსოლუტურად გამოკვეთილად ვთქვათ, რომ ის კრებულის არქეტიპი, რაც უშუალოდ არსენმა შეადგინა, ყველა ძეგლის მიხედვით აუცილებლად მისი თარგმანი იქნებოდა, გამომდინარე იმ ზოგადი პრინციპისგან, რაც აბსოლუტურად გამჭვირვალეა. მას არც ერთი სხვისი თარგმანი იქ არ შეაქვს. არა იმიტომ, რომ თავისი თარგმანის გამოჩინება უნდა, პასუხისმგებლობას იღებს ყველა თარგმანი. როცა დოგმატურ ძეგლს ან თარგმნი, ან დოგმატურ რაღაც ძეგლს შენ თვითონ ადგენ, ან და კრებულს ადგენ, უდიდესი ნებისმიერი სხვა ჟანრი, სხვა პასუხისმგებლობის დამტევია, მაგრამ ეს პირდაპირ უკავშირდება საეკლესიო სწავლებით, ცხონების საქმეს და იქ ყველაფერი არის უდიდესი პასუხისმგებლობით ახსავსე. ერთი სიტყვის ცნობილებაც კი თარგმანში შეიძლება დამღუპველი აღმოჩნდეს. ამიტომ ვინ აიღებს პასუხისმგებლობას, იქ ტექსტი როგორი არის, მას ეფრემცირის თარგმანიც კი არ შეაქვს. რამდენიმე ერთი ათეული წლის წინ თვითონ მონაწილეობდა იმ თარგმანში ანდერში ხსენიება, როცა ჩვენმა უდიდესმა მოძღვარმა ეფრემცირემ თარგმნა იოანე დამასკელის ცნობილი გარდამოცემა, ეფრემი თვითონვე ადგენდა კრებულებს, მაგრამ მას შექონდა სხვა თარგმანები, მათ შორის ეგვიპტელის თარგმანი და სხვა, რაზეც კი ხელი მიუღია. არსენი ასე არ იქცევა, არა იმიტომ რომ ვინმეს თარგმანს უგულებელყოფს, ეს ყოველად შეუძლებელია. ბოლომდე იღებს პასუხისმგებლობას ყველა ტექსტზე, რომლებიც კი აი ამ კრებულში ერთია. ამიტომ არქეტიპულად უეჭველად რაც კი ამ ძეგლში იქნებოდა, რა თქმა უნდა, ნებისმიერ კრებულს მე შეიძლება მოგვიანებით რაღაც დაემაძღვრა, თავი და თავი ამ კრებულის რა ის იქნებოდა უეჭველად მხოლოდ და მხოლოდ მისი თარგმნილი. მაგრამ ასეთ დიდ კრებულს ვერ თარგმნი ერთ დღეში და ორ დღეში, ეს წლების საქმეა, რა თქმა უნდა, თითქმის ნახევარი საუკუნე შეიძლება ითქვას, არსენი მას თარგმნა და ის თვითონ ვითარდებოდა ტერმინოლოგიურად. ეს კრებული კარგად აჩვენებს და მე ამ მხრივ დეტალურად ლექსიკონიც მქონდა შედგენილი თავიდან ბოლომდე ყველა ცალკეული ძეგლისა, როგორი განსხვავება ხშირ შემთხვევაში თვითონ არსენის, უეჭველად არსენის თარგმანთა შორის ერთი და იმავე ბერძნული ტერმინის ქართულად თარგმნის დროს. ის ვით არის ისე როგორც ეფრემიც. ჩვენ რომ არ ვიცოდეთ ზოგიერთი ტექსტის ეფრემისეული თარგმანის ეფრემისეულობა იმ პრინციპებიდან გამომდინარე, რაც თვითონ შექმნა, ვერავითარ შემთხვევაში მას ეფრემს ვერ დაუკავშირებთ. ირონის მიმართ ფილოსოფოსისა გრიგოლ ღვთისმეტყველის სიტყვა მარონთან და იმდენად დაშორებულია ორიგინალისგან, რომ ის რო არ ვიცოდეთ, რომ უეჭველად ეფრემის თარგმნია, თავისუფლად მივაკუთვნებით ან ექვთიმეს, ან გიორგი მთაწმიდელს და სხვა. ყველა მთარგმნელი განიცდის ევოლუციას, განვითარებას, სრულყოფას და რა თქმა უნდა, თვით არსენიც დაწყებული ეფრემთან თანამშრომლობით მე დამოუკიდებლად მე თვითონ ხდება კორიფე და წინამძღვარი და ამიტომ ეს თარგმანები რა თქმა უნდა აბსოლუტურად ერთ თარგმნელობით და ტერმინოლოგიურ სტრუქტურას არ აღიბეჭდავს, მაგრამ გამოკვეთილად მისი თარგმანია ყველა და ჩვენ შეგვიძლია მასზე თვალის მიდევნებით წარმოვიდგინოთ როგორ მეტ და მეტ პრეციზულობას, უფრო ზედმიწევნითობას, აკრიბიას როგორ აძლიერებდა და საბოლოოდ ჩვენ მივიღეთ ისეთი სწორუპოვარი ტერმინოლოგიური სტრუქტურა, რომელიც შემდგომში გელათური სკოლის ბაზისი გახდა. ანუ დანიშნულება ამ ძეგლისა იყო ერთი მხრივ ის გამოკვეთილი, რომ ჭეშმარიტი დოგმატური სწავლება დაფუძნებულიყო ქართულ ენაზე, ბერძნული სონე, რა თქმა უნდა, თითქმის არავინ არ იქნებოდა, ქართულ ენაზე მთელი საეკლესიო დოგმატიკა თავისი ურყევი და უზედმიწევნითესი ტერმინებით დადგენილი და ფორმულირებული უკვე მისწოდებოდა მკითხველს და მეორე
ეს სკოლარულად დაფუძნებული ყაი რომ კითხვა შედიოდა ეს სახელმძღვანელოზე ჩვენ არ ვიცით ეხლა რაღაც ასეთ სკოლაში ეს სახელმძღვანელოდ როგორ იყო გელათის სკოლაში ეს უეჭველად უნდა ყოფილიყო იმიტომ თვითონვე დააფუძნა მაგრამ მან რომ შექმნა სკოლა გელათის საღვთისმეტყველო სკოლა აი ამ თარგმანმა და იმ ტერმინოლოგიურმა მოღვაწეობამ რა არის მესაფუძვლე არსებითად ეფრემია და შემდგომ მისი გამგზობი არის არსენი ყალთოელი ეს აბსოლუტურად უეჭველია და თუ გელათის საღვთისმეტყველო სკოლა გამოკვეთილია ამ კუთხით რაც აქ ითქვა ელინოფილობის გზაზე და ეს ტექსტის ზედმიწევნითობის მხარია და ტერმინოლოგიური ზედმიწევნითობის მიმართულება რომ როგორც ბერძნულში ისე ქართულად გადმოიცეს გელათური ამის მწვერვალია ამის მესაფუძვლე არის არსენი ყალთოელი და არსენი ყალთოელის მოღვაწეობაში გამოკვეთილად აი ეს კრებული დოგმატიკონი მიუხედავად იმისა რომ სხვა ძალიან ბევრი ღირსეული ნამოღვაწარი თუნდაც დიდი ჯულის კანონი მან ჩვენ დაგვიდოვა ამ კუთხით რაზე ჩვენ ვშველობთ გელათის სკოლის ტერმინოლოგიური შემქმნელი და დაფუძნებელი გახლავთ სწორედ აი ეს კრებული და ეს ამისი უზარმაზარი მნიშვნელობა ისე როგორც გელათის სკოლაზე ალბათ შეიძლება აი ამ გადაცემის პროფილში ცალკე შედგენ შეიძლება და უფრო განიმარტოს აი ეს კავშირები და ცალკეული საკითხები. ნანამ თქვა რომ როცა შენიშნავს რომ გარკვეული შეცდომა ტექსტშიო თუნდაც შეცდომას არსენი არასწორებს. სწორედ იქიდან გამომდინარე რომ ბერძნულს და ბერძნულთან იყოს მჭიდროდ ძალიან ახლოს და რატომ? ამას წინ უძღოდა გარკვეული პროცესები ივირონზე განვითარებული ათონის ლიტერატურულ სკოლაში და მომდევნო პერიოდში ბერძენ ქართველთა დაპირისპირებისა, როცა ბერძენი აუმხედრდნენ იქაურ ქართველებს რომ გადახვევა მწვალებლობისკენ და ქართველებს უწევდა თავის მართლება, რომ არავითარი მწვალებლობა, არავითარი გადახვევა ჭეშმარიტი სარწმუნოებიდან ჩვენში არ არსებობს. უბრალოდ წმინდა მამა ეფთვიმებთა წმინდელი და სხვანი მისი თანამოღვაწენი თარგმნიდნენ იმ მარტივიერისათვის და შემდეგ მოუწიათ იშვით გულისხმილ მყოფელთათვის, ანუ უკვე ინტელექტუალურად გაწაფული მკითხველისათვის თარგმნა. ეს კი მოითხოვდა ბერძნებისგან, ყვედრებისაგან რომ თავი დაეცვათ, ჩვენ არაფერში არ გადაუხვევთ წმინდა ბერძენ მამათა ნათქვამებს, ზუსტად ისე თარგმნით, როგორც ისინიო. და ერთ კონკრეტულ მაგალითს დაგისახელებთ ბიბლიურ ციტატაში, რომელიც წმინდათა წმინდაა, ყველა დღეს კი არა, მაშინდელი მოღვაწის კი არა, დღესაც კი არსენმა შენიშნა აშკარა შეცდომა, რომ შეცდომის არის ციტატა განმოთარგმნილი. თავის თარგმანში ორიგინალში არის შეცდომა და რა გააკეთა თავის თარგმანშიც გამოიტანა იმავე ისეთივე შეცდომით, მაგრამ ბერძნული კი არ კი ვიციო როგორც არისო სწორადო, მაგრამ ვითა ბერძულსა წერია ესრე დამიწერიან და მომიტევეთო მოტებება სიტყოს. დედასა ესრეთ ეწერაო. დედასა ესრეთ არა თუ წერილი საუმეც არ ვიყავ. მისი შესავალი ეს არის, რომ ქართულ ბერძულისა თუ რამე შეცდომა ის მაქვს, ცოტა წამცდარი ნამიჯი ბერძულისა შედარებულობისაგან არის და არა ქართულთა სიტყვათა შვენებასა ვერ მეცნიერობისაგანო. ბერძულს რომ ადარებ, იმიტომ მომდის ზოგიერთი ასეთი გადამცდარი ნაბიჯიო. მაგრამ შემდეგ რა ხდება? არ გაიყინა დოგმატიკონი იმ ეპოქაში, სადაც დავით არსენი ყალთოელმა შექმნა. მე-11 საუკუნის ბოლოა, ეხლა ახალი მონაცემები დამტკიცდა, რომ მისი უძველესი ხელნაწერი დოგმატიკონისა, რომელიც ეგონათ მე-12-მე-13 საუკუნეებში გადაწერიულად, ზუსტად ჩნდება მე-11 საუკუნის ბოლოს. აი ამის შემდეგ თანადროულია ეს. თანადროულია. მისი კი არა, ზოგიერთი იმ ავტორისა, ვისაც თარგმნის. იმ ბერძენი ავტორის თანადროულია თითქმის. მაგრამ გავიდა ხანი მე-11 საუკუნის მიწურულიდან მე-19 საუკუნამდე, როგორც ნანამ თქვა, მაგრამ დოგმატიკონისადმი ინტერესი არ განელებულა. სრული კრებული 30-ზე მეტი ხელნაწერია რა მგონი ნანამ თქვა, მაგრამ გარდა ამისა რა ხდებოდა? ყველა საქართველოს ამა თუ იმ კუთხეში, სადაც გადაიწერებოდა ესა თუ ის ხელნაწერი, გამოკრეფით ამოიღებდნენ რაღაც თხზულებებს, ცალკე გადაწერდნენ. რა თხზულების მიმართ უფრო მეტი იყო ინტერესი. აი დაგისახელებთ ერთ ნიმუშს. არის ხელნაწერთა ინსტიტუტში ხელნაწერი 312 ეს მე-15 საუკუნის ხელნაწერია. აი იქ გადაწერილია დოგმატიკონიდან მხოლოდ ის თხზულებები, სამხრეთ საქართველოშია, საფარაშია გადაწერილი.
გადაწერილია მხოლოდ ის თხზულებები, რაც ანტისომხური პოლემიკის შემცველია. იმიტომ რომ იმ გარემოში, იმ სიტუაციაში, იმ გადამწერს ეს აინტერესებდა. ასევე ხდება არსენი ყალთველის დიალექტიკა და გარდამოცემა ძალიან ბევრჯერ მხოლოდ ეს ორი ნაწარმოებია, იმიტომ რომ ეს არის საწყისი არგუმენტაცია ქრისტიანული სარწმუნოებისა და აი ასე მონაცვლეობა სხვადასხვა ეტაპებზე მონაცვლეობით, მაგრამ სულ იმეორებდნენ დოგმატიკონს და მოაღწია ჩვენამდე. დღეს კი ჩვენ არაფერი არ ვიცით დოგმატიკონის შესახებ. როდესაც მაია საუბრობდა კრებულებზე 2000 სტრუქტურის დოგმატიკონი არც მაშინ დაარსდღეს არ იყო მხოლოდ ასაკუთრებად მნიშვნელოვანი მხოლოდ ქართველებისთვის ჯერ კიდევ მე-13 საუკუნეში ითარგმნა სომხურად, ესეც მნიშვნელოვანია. სომეხი მოღვაწის მიერ რა თქმა უნდა ვერ ითარგმნა დიოფიზიტის სომეხის იმძახანის რომელიც რა თქმა უნდა სრულ კრებულს ვერ ითარგმნა, მაგრამ 6 თხზულება რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო იმ სიტუაციაში ანტიმონოფიზიტური ხო? რა თქმა უნდა და ერთი ანტიკათოლიკური თხზულებაც. ანუ რომ დავაზუსტოთ მაყურებლებში, ესე იგი სომეხმა დიოფიზიტმა მოღვაწემ სომხებისთვის სომხურად თარგმნა ანტიმონოფიზიტური შეთაშორის ქართლის ცხოვრებაც თარგმნა და იმ პერიოდში გარკვეული ძეგლები თარგმნა ქართულად მეცამეტ საუკუნეში. ანუ მნიშვნელოვანია ის რომ არა ბერძნულიდან თარგმნა, ანუ იმდენად ფასეული თარგმანი იყო წმინდა არსენი ყალთველის, რომ პირდაპირ ქართულიდან თარგმნა ეს თხზულებები. დღესაც აი თუმცა ბერძნული იცოდა, მაგრამ თავის თავს არ ენდო. დღესაც თქვათ დოგმატიკონის მნიშვნელობაზე რომ თქვათ ზოგადად ბერძნულის ტექსტისთვისაც ის თხზულებები რაც დაცულია, მაშინ ძირითადად გამოცემულია პატროლოგია გრეკაში, ძირითადად მე-16 საუკუნის ხელნაწერები, მე-13-მე-14 საუკუნის ბერძნული ხელნაწერებით და ქალბატონია საუბრობდა არსენი ყალთველის მიერ ეს თარგმანები შესრულებულია მე-11 საუკუნის ბოლოს, უკიდურეს შემთხვევაში მე-12 საუკუნის დასაწყისში. მის მიერ გამოყენებული ბერძნული ნუსხებიც, რა თქმა უნდა, სიძველის მხრივ არის თუნდაც ფასეული და თან ამასთან ვიცით წმინდა ეფრემ ციმრის დამოკიდებულებაც, მის დამოკიდებულებაც, რომელიც განსაკუთრებით ყურადღებით არჩევდნენ თვითონ ბერძნულ ნუსხას, საიდანაც თარგმანი უნდა შეესრულებიათ. თან ჰქონდათ ხელშეწყობაც, თქვათ, იგივე დავით აღმაშენებლის მხრიდან, რომელიც ყველანაირად ხელს უწყობდა, რომ გამვითარებულიყო ეს ციგნობრობა და აი ამ მხრიდან თუნდაც ერთ სუმცირად თხზულების ფარგლებში მე უბრალოდ ვერ ვსაუბრობ ისე ფართოდ მხოლოდ ერთ თხზულებაზე ვსაუბრობ, რომელიც მე მომიწია მუშაობა, მაგრამ თუნდაც ამ თხზულების ფარგლებში ასე მეტი შეიძლება კიდევ უფრო მეტი ეს შეიძლება არ დამითვლია. შესწორების გაკეთება შეიძლება თვითონ იმ ბერძნულ ტექსტში, წმინდა იონე დამასკელის ტექსტში, რომელიც დღესდღეობით ცნობილია მსოფლიოში თქვათ ყველაზე პატივსაცემი გამოცემებით. ანუ არსენისეული თარგმანის მეშვეობით შეიძლება შევასრულოთ და იმის გათვალისწინებით ის თარგმნიდა, წმინდა არსენი თარგმნიდა ყველა წინდებულის გათვალისწინებით, ყველა ბრუნვის ფორმის გათვალისწინებით, აღარ არის აქ ზმნის ფორმებზე ლაპარაკი. ანუ ძალიან მნიშვნელოვან მონაცემებს შეიცავს თვითონ ბერძნული ტექსტის აღდგენის საქმეში. მნიშვნელოვანი ბერძნული ტექსტების აღდგენის საქმეში. რუსთაველის ფონდმა მოგვაქცია ყურადღება და დიდი მადლობა მას, რომ მოგვეცა საშუალება 3 ტომი გამოგვექვეყნებინა დოგმატიკონის ტექსტები. ახლა იმედია დარჩენილი დოგმატიკონის დარჩენილი ნაწილი კიდევ ერთი იმდენია კიდე გამოსაქვეყნებელი. არ შეიძლება ისინი იყოს თაროზე მიწყობილი ხელნაწერების სახით და სამუზეუმო ექსპონატს წარმოადგენდნენ მაშინ, როდესაც ყველა დაინტერესებულს განსაკუთრებით სარწმუნოების წარმოადგენლების მხრივ. დღესაც რო გაჩნდეს რამე ნესტორიანობის, იაკობიდელის ან მონოფიზიტური რამე ხომ უნდა ვიცოდეთ ჩვენ რა ვარ და ისინი რით განსხვავდებიან ჩვენსა. დღეს არის კიდევაც და არის აი ბატონმა ედიშერმა სულელს მართებულად აღნიშნა რომ არის რაღაც ელემენტები. შეიძლება თქვენად ერესი აღარ იყოს წარმოდგენილი ან ისეთ საშიშროებას არ წარმოადგენს, მაგრამ იმ ერესში არსებული რაღაცა ერეტიკული რაღაც ელემენტები შეიძლება იყოს შერეული ჭეშმარიტ სარწმუნოებას. ყოველ შემთხვევაში სიტყვიერ დონეზე ან რაღაც აზროვნების დონეზე. ამიტომ ეს რა თქმა უნდა ძალიან აი სახელმძღვანელოა და გამოვიყენოთ უნდა ეს. დოგმატიკონში არის მამო ერთ-ერთი ძალიან ყველა ძეგლი მნიშვნელოვანია, მაგრამ აი იმ კუთხით, რაზეც ახლა მსჯელობა მიდის, არის ერთ-ერთი ძეგლი, რომელიც ბერძნულში მიეკუთვნება ცნობილ ლეონტი ბიზანტიელს და პირობითად ეწოდება სექტების შესახებ. ეს ძეგლი რაც გამოქვეყნდა თავის დროზე პატროლოგია გრეკაში, რომელიც ნახსენები იყო, გამოქვეყნდა ერთ-ერთი მე-17 საუკუნის ხელნაწერით, გვიანდელი ხელნაწერით. მეცნიერულმა კვლევამ აჩვენა, რომ თვითონ ბერძნულში ისა ორი რედაქციის, ერთი ადრინდელი A რედაქცია, მეორე B რედაქცია
იმ დროს როცა ეს ტექსტი გამოქვეყნდა, რა თქმა უნდა, არავითარი რედაქციულობა გარკვეული არ იყო, გამოქვეყნდა რაც ხელმისაწვდომი იყო, რომელშიც არის გამოკვეთილი მწვალებლური ჩანართი, განსაკუთრებით აგნოიტური სექტის, ცნობილი ნესტორიანული გაუგუმართების სექტის, რომელსაც არსენი ყალთელი თარგმნის როგორც უმეცრებიანთა სექტა, აი გამოკვეთილი ჩანართი, რომელიც შემდგომ გავრცელდა, იმიტომ ისიც არ უნდა ყველა ენაზე, ის ეგონათ ნამდვილად ის ბუნებითი ტექსტი, არედაქცია არ იყო გამოცემული და ახლა მიმდინარეობს მუშაობა. მაშინ როცა მთელი ტექსტის ფაქტურა არც უკავშირებს მას ლევონტი ბიზანტიელს, ავტორი შესავალში აშკარად ჩანს, რომ სხვა პიროვნება უნდა იყოს, არსენის თარგმანი აჩვენებს და საერთოდ არ იხსენება იქ ლევონტი თეოდორეა, როგორც იქვეა ბერძნულში, რომ თეოდორეს ნასიტყვებიო ლევონტიმო გადმოსავალო, იქაც თუ დაუკვირდებით ავტორი და რაც თავარია ის, რაც ამ ძეგლში არის გამოკვეთილად წვალებლური ჩანართი, რომელიც სამწუხაროდ გავრცელდა და ბევრი მართლმადიდებელი ციტატას სწორედ იქედან ახდენს, არის დიამეტრულად საწინააღმდეგო სწორედ იმ აზრის, ნესტორიანულ აგნოიტური აზრის შემოსვლელი, რაც ორიგინალში იყო. ეს ორიგინალი მართლაც იმ უძველესი ხელნაწერით, ის არედაქცია ბერძნული, რომელიც მალე გამოქვეყნდება და დაადასტურებს არსენესეული ტექსტის ნამდვილობას, ამ ძველ ქართულ თარგმანში არის აბსოლუტური უბიწოებით დაცული. მაგრამ მე მინდა ერთი რამ ვთქვა ორიოდე სიტყვით, ცოტათი შევარბილო მინდა ქალბატონი მაიას ნათქვამი, რომ ესე იგი, როდესაც თავისუფლად ითარგმნებოდა ტექსტი, ამის გამო ახლა ჩვენ ბერძნები ასე გამოკვეთილად წვალებლობას არ გვაბრალებდნენ, რა თქმა უნდა. ეს ძალიან დასაფასებელია, მათი სულიერი ველი და ხედვა არ იფარგლებოდა მარტო ბერძნულენოვანით, ზოგადად მართლმადიდებლური სამყაროს სხვა ენოვან რეგიონებში რა ვითარება იყო, ამას ზედამხედველობდნენ და როცა ეფრემცირე ამბობს, რომ პირველ დაბადებისაჩემისაო გვაყვედრიდეს ბერძენი, ისინი გვაყვედრიდნენ იმას, რომ ზედმიწევნით ართან, შეიძლება ტექსტი ზედმიწევნით ართან, მაგრამ ის წვალებლური კი არ არის, წვალებლურია, როცა აზრი შემოდის წვალებული. ამიტომ თვითონ ამასაც კი აქცევდნენ ყურადღებას, რომ წმინდა გრიგოლთის მეტყველს რომ თარგმნი სიტყვასიტყვით უნდა თარგმნო. ექვთიმე არ თარგმნიდა სიტყვასიტყვით, ეფრემმა თარგმნა სიტყვასიტყვით და შესანიშნავი შეფასება გააკეთა ექვთიმესეული თარგმანისაც, თავის თარგმანისაც და თქვა, რომ ექვთიმესიო დადებული იყო ჩვენ წინაშე და ცხადყოფდესო სიტყვასივრცელესა მამისა ექვთიმესაო, მან ესე იგი ცლად განავრცეს, რომ კითხველისთვის გასაგები ყოფილიყო, იმიტომ გრიგოლთის მეტყველი ძალიან შემოკლებულად და ლაკონურად მსჯელობს და ამას ამბობს, ხოლო ჩემი თარგმანიო ცხადყოფდესო სიტყვა სიმოკლესა წმიდისა გრიგოლ ღვთისმეტყველისასა, რომელიო ღვთისმეტყველებისა სიტყვათა დაფარულებითა გარდამოსცემდა მოძღვრებასო. ორივე ეს თარგმანი თავთავისი ღირსების ჰქონია და თუ დადგა ეპოქა, რომ სიტყვასიტყვით უნდა ვთარგმნოთ, ეს იმის აღმოფხველი კი არა, ღვთისმადლით ისიც გვაქვს, ღვთისმადლით ესეც გვაქვს და ეს არის ერის სიმდიდრე, სულიერი სიმდიდრე და ამ ხაზის გაგრძელება უკვე ამ სიტყვასიტყვით თარგმანს ეს უდიდესი საღვთო სიკეთე, პირდაპირ ეს საღვთო სიმძიმე, ასე შეგვიძლია უწოდოთ იმ ციგნობრულ ენას, მართლაც იშვით ვიერთვის მეგულისხმის ყოფილთათვის, იმიტომ ეს ყველასთვის ვერ იქნება, იმიტომ რომ ეფრემი ამბობს, გრიგოლის ურწყო ღვინოს ყველა ვერ დაიტევს. წყლითა განაზავებდა ექვთიმემა და ჩვენ უკვე გარკვეულ დღევანდელ დღეს მისგანვე ვართ აღზრდილი და შეგვიძლია რომ ეს ურწყო ღვინო მივიღოთ და ეს ურწყო ღვინო დოგმატიკონისა ჭეშმარიტად თუ სადმე წყალგაუზავებელი ღვინოა და თავისი გარეგნული გამოთქმის სიმძიმითაც და შინაგანი სულიერი სიმაღლითაც დატევნილია ჭეშმარიტება, ეს გახლავთ დოგმატიკონი, გამოდის ტომებად და ალბათ ღვთისმადლით იმ მთლიან კრებულადაც, ერთთლიან ტომადაც სამომავლოდ შეიძლება დადებული იყოს, როგორც წარსულის დღევანდელი აუცილებელი გაცოცხლება, იმიტომ რომ არანაკლებ გვესაჭიროება ჩვენ დღეს ჭეშმარიტებაში განსამტკიცებლად. ერთ-ერთი მიზანდასახულობა უეჭველად იქნება ამ გადაცემისა, რომ ამ შემთხვევაში დოგმატიკონის გარკვეული მნიშვნელობა ყველას ყურამდე მივიდეს, ვინც ამ შემთხვევაში ჩვენ გვისმენს. იცით, მამაო, რამდენი წლის მუშაობა, ცოდვა გამხედველი ჯობია, 40 წელზე მეტია დავიწყეთ ამ დოგმატიკონზე, არა ედიშერ მუშაობა, მაგრამ მე ცოტა ნაკლები. მაგრამ აი თუნდაც ნანას მიერ გაწეული ყველა ხელნაწერი რო გადასინჯა, სრული კრებულების შემცველი. უმძიმესი შრომა. ცალკე გადაწერილი თხზულებები და ამათი კლასიფიკაცია აქვს დადგენილი. ცალკე გამოქვეყნებული. აი დოგმატიკონის საფუძველი ეფთვიმეს წინამძღვარი მან გამოაქვეყნა. აი აკაკი შანიძე ამბობდა, რომ ხელნაწერის გამოსაცემად მომზადება გავსო ქვისწრელის მძიმე შრომასო და მე ვფიქრობ, რომ უფრო მძიმეც არის. უჩინარი, უხილარი, უნახავი და უფასებელია, არ ჭამს რა. ეს არის შავი სამუშაო, ეს არის უმძიმესი სამუშაო, რუტინა გარკვეულწილად, მაგრამ ამ სამუშაოს გაწევის გარეშე
ესეთი წიგნების გამოცემა შეუძლებელია. და ალბათ დამთავრდეს უნდა, დაბოლოდეს უნდა. ამის სურვილი ძალიან დიდი სურვილი გაგვაჩნია. ახალგაზრდობა მზად არის იმუშაოს და მხოლოდ მონდომებაა საჭირო მატერიალური მხრივ. მეთაური თხზულება ანასტასის სინელის წინამძღვარია დოგმატიკონის და გამოსაცემად ვამზადებ დავით შენგელიასთან ერთად, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერი თანამშრომელია, დართული ექნება ლექსიკონი, გამოკვლევა და რა ვიცი, ჩქარა გამოქვეყნდება ეს ტექსტი. თქვენი დიპლომის ალბათ გამოიცემა რა. დიახ, სექტემბრამდე უნდა დასრულდეს და განავა. ჩვენ დავით შენგელიასთან ახსენებ, მე მინდა აღვნიშნო, რომ მან ამ პიროვნებამ ესეც ახალგაზრდა მკვლევარია, ნიშნულოვანი მეცნიერული დასკვნა გააკეთა ერთ-ერთი ძეგლის შესახებ გამოგრებანი წამებათან უმნიშვნელოვანესი ძეგლი, ალბათ ყველაზე უფრო შემაჯამებელი ტექსტი საეკლესიო დოგმატიკისა, რომელსაც ბერძნულში მამათა მოძღვრება ეწოდება, იდენტიფიკაცია თუ რომ აქამდე ეს უცნობი იყო, ჩვენ არ ვიცოდი იოან დამასკელის ავტორობითაა, ამ კრებულში იოან დამასკელის შრომებში ასეთი ტექსტი არ იყო. და მან მიაკვლიო შესაბამის წყაროს, რომელსაც ცნობილი დოქტრინა პატრუმ, ანუ მამათა მოძღვრება, სიტყვასიტყვით თარგმანენ, რომ ქართულ ენაზეც თურმე ეს უდიდესი ძეგლი თარგმნილი ყოფილა თან არსენი ყალთველის მიერ. და შესაბამისად ეს დასაფასებელია. რაც თავარია, თარგმნილი ყოფილა ისეთი არქეტიპიდან, რომელიც ბერძნულში არ აქვთ. არ არის ცნობილი. ბერძნული დოქტრინა პატრუმ არის გვიანდელი ხელნაწერები და იქ არის უადრესი არქეტიპი აღდგენილი მხოლოდ და ის არის არსენი ყალთველის დოგმატიკონში დაცული. ასე რომ ამ წიგნის მნიშვნელობა არა მარტო ქართული სინამდვილისათვის, არამედ ბიზანტიური ქრისტიანული სამყაროსათვის განუზომლად დიდია. განუზომლად რა სამწუხაროდ ამას უცხოელი ამ მნიშვნელობას უცხოელი მკვლევრები უფრო ხედავენ და ეშურებიან, სულ კითხულობენ რა შვებით არ გამოდის და სურვილი ჰქონდათ ჩვენთან ერთად ჩართულიყვნენ სამუშაოში. აი რუსეთში გამოიცა საჩქაროდ ერთი, ახლა მეორეს ცდილობენ კიდე მეორე ტექსტი. ეპოტინოვიდან არ მინდოდა მეთქვა, მაგრამ ასე გამოდის. კარგადაა თქვის, კარგად. ხო. და აი ახლა იქნება ჩვენთანაც მოხერხდეს ბოლოს და ბოლოს შენიშნონ მაინცა და ეს მნიშვნელობა აი ამ ეპოქალური მნიშვნელობის წიგნია ნამდვილად. ეპოქალური. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. ჩვენ საუბრობდით დღეს დოგმატურ-პოლემიკური კრებულის დოგმატიკონის შესახებ, რომელიც მოიცავს 70-ზე მეტ თხზულებას, რომელიც შექმნილია მე-11 საუკუნის მიწურულს და დღესაც მას არ დაუკარგავს, რა თქმა უნდა, მნიშვნელობა. პირიქით შეიძლება ითქვას, რომ დღეს კიდევ უფრო გაზრდილია მისი მნიშვნელობა. და აი ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენ მოწვეულები გვყავდნენ ბატონები ედიშერ ჭელიძე, გიორგი კუბლაშვილი, ქალბატონები მაია რაფავა და ნანა ჩიკვატია. გადაცემას უძღვებოდა დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე. გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.